მე ვარ ხატია მაისურაძე, ყავს 4 შვილი, დავითი, თამარი, პეტრე, ანდრია. ყველა არის განსხვავებული, ინდივიდუალური. რათა და პეტრე მესამე ჩემი შვილი, უფრო მეტად მათემატიკისკენ იხრებიან. თამარი და ანდრია უფრო მუსიკალურები არიან. აი რა შეიძლება თამარს სულ ცოტა ხნის წინ მან საქართველოს წარადგინა საბავშვო ევროვიზიაზე. ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ჩემთვის მთავარი ის იყო, რომ ჟიურიმ დამწერა საკმაოდ მაღალი ქულები. ჩამოვედი და ყველა ძალიან დიდი ჟიამული დავხდა აქ. დილის რუტინა ჩვენს სახლში არის ძალიან ქაოტური. ზოგი სკოლაში მიდის, ზოგი ბაღში მიდის. სულ ვარ დაძაბული ყურადღებით, რომ რომელიმე ბავშვს არ დარჩეს რაიმე ნივთი სკოლაში წასაღებად, ბაღში წასასვლელად. ჩვენ ვასწრებთ ხოლმე ერთმანეთს, ვინ უფრო ადრე ადგება, რომ ადრე მოწესრიგდეს და წავიდეს სახლიდან, იმიტომ რომ მე გასასვლელიც აღარ არის ხოლმე, როცა გამიშვით, მაგვიანდება და მოკლედ ძალიან მხიარულად ვართ, ასე ვთქვათ. ამ ოჯახში ყველას რაღაც ინდივიდუალური ნიჭი აქვს. ამიტომაც თუ რამე გაგიჭირდება, ვინმეს გამონახავ, რომ დაგეხმაროს და იცოდეს. ეს არის ძალიან დიდი უპირატესობა ამ ოჯახის, იმიტომ რომ ყველა რაღაცით არის გამორჩეული ერთმანეთისგან. დიდი ოჯახის უპირატესობა ჩემი აზრით არის ის, რომ ბავშვები უფრო მეტად სწავლობენ სითბოს, სიყვარულს, უფრო მეტად კომუნიკაბელურები არიან, ადვილად შედიან ურთიერთობებში მეგობრებთან, თანადგომის უნარი აქვთ, სიყვარულის და სითბოს გაცემის უნარი აქვთ. ყველაზე მეტად ერთად ქსიამოვნებს თამაში, რა თქმა უნდა. ხშირად უკრავთ ხოლმე პიანინოზე ერთად, ძალიან მუსიკალური ოჯახი ყავს დედას მხრიდანაც. მე და ჩემი მეუღლე ვცდილობთ, რომ ერთიანით ვესაუბროთ ბავშვებს, ვცდილობთ, რომ თუ კი რაიმე პრობლემა აქვთ მათ, რაიმე უჭირთ, მოვუსმინოთ, გავითვალისწინოთ მათი აზრები, გვერდში დაუდგეთ. ყოველთვის ცდილობენ, რომ იყვნენ დამრიგებლებიც და ასევე მეგობრულებიც, იმიტომ რომ მხოლოდ ესე რომ არ შეიძლება შვილის აღზრდა. ისინიც იყვნენ ბავშვები, მათაც უყვარდათ რაღაცების კეთება, ამიტომაც ყველაფერს ჯუღარს ვერ გვევნებიან. ძალიან დიდი უპირატესობა ეს დიდი ოჯახი, იმიტომ რომ მით უფრო მეტი ხარდამჭერი ყავს და მით უფრო მეტი გეუბნება, რომ შენ შეგიძლია და მაგარი ხარ. ამიტომაც მიყვარს ჩემი დიდი ოჯახი.